დიდი მადლობა. ეხლა აფხაზეთი უნიკალურია, რომ თქვა, თქვათ ყველა მიცი და უნიკალურია რა მარტო თავისი გეოგრაფიული მდგომარეობით და თავისი ლანდშაფტით, თავისი საკურორტო ინფრასტრუქტურით, თავისი შესაძლებლობით, შავი ზღვის პირა თქვათ რესპუბლიკა რამეთ, თავისი ხალხით. აწარმოიდგინეთ თქვენ ამ ხალხს უნდა დამოუკიდებლობა. რესურსას ის მართლა დიდი ხანია, ვთქვათ, ოცნებობს ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებლობას, როგორც ჩვენ ვამბობთ, მაგრამ ამავდროულად არ ითვალისწინებენ იმას, რომ ამ დამოუკიდებლობისათვის საჭიროა ძალიან ბევრი რამ. პირველ რიგში რესურსები, მათ შორის მატერიალური, ფინანსური, ადამიანური და თუ მინდა პოლიტიკური. არც ერთი მათგანი აფხაზეთს არ გააჩნია. პოლიტიკური ამბიციები უფრო მეტია, ვიდრე შესაძლებლობები და ამას ვერ ითვალისწინებენ. ზოგიერთი რუსი ექსპერტი, რომელიც ანალიზებს ახლა ამ მოვლენებს, ამბობს, რომ აფხაზეთი დარჩა იმ საუკუნეებში, ჩარჩა უფრო სწორედ, ვინაიდან ახალი გამოწვევები, რომელიც ახასიათებს თანამედროვე დემოკრატიულ სახელმწიფოებს და რომლის პრეტენზია აქვს თვითონ აფხაზებს, ის რაც იწვევს სერიოზულ ცვლილებებს, რეფორმებს ეკონომიკაში, ამის გაგონებაც არ უნდა და ამის გარეშე იმის აშენება, რასაც ისინი ოცნებობდნენ, ვერ და არ გამოვა. სადაგვეშია მხოლოდ ყველი უფასოდ. ძალიან ბოდიში მინდა მოვიხადო ხაზური საზოგადოების წინაშე, მაგრამ იმის არახქმა, რაც ხდებოდა მე-19 საუკუნეებში აფხაზებსა და რუსებს შორის, ის სამი მოხარჯირობა, რომელიც მომავალ წაიძულა აფხაზი ეთნოსი მთლიანობაში, მათ შორის ქართველთა ნაწილი გადასახლებული იყო თურქეთში, მე იქიდან ახლო აღმოსავლეთში, შუა აღმოსავლეთში, ეს არ გამოდგა გაკვეთილად არც რუსებისთვის და არც აფხაზებისთვისაც, სამწუხაროდ მე მას ვთქვათ ხას უსვა. ეს არ არის ჩემი ახირება, უბრალოდ ისტორიას თუ გადავავლებ თვალს, ვნახავთ, რომ აფხაზები თავისი ბუნებით, ეს ძალიან ამაყიერი, თავისუფლების მოყვარულიერი, ვერ შეგუა თავის დროზე რუსეთის ცარიზმის პოლიტიკას აფხაზი და სხვა კავკასიელი ხალხების მიმართ და მათ მიუხედავად იმისა, რომ რუსები ცდილობდნენ ყველანაირად გადაებირებინათ ის თავისი პოლიტიკით, როგორც იტყვიან, ყველა ვთქვათ პოლიტიკით თავის ხარაზე, ვერ და არ დათანხმდნენ რუსები ის აფხაზები ამას და ბოლო გვარი, რომელიც იარაღით ხელში იბრძოდა აფხაზეთში, გახლართ მარშანიები, რომელმაც ბოლო დატოვეს აფხაზები და მერე სხვადასხვა მარშანიების გვარი წარმომადგენლები ბევრ ქვეყანაში იყვნენ, მხედართმთავრები, დიდი თანამდების პირები, ამას ხას უსვა, იმიტომ რომ მარსიანიები მეორე მიწათმფლობელი გვარია აფხაზეთის შერვაშიძეების მერე, შერვაშიძე მთელი აფხაზეთი და მარსიანიებს დალის წევობა, დალის კოდორის ხეობის მფლობელები იყვნენ. ამიტომ მათ უფრო მეტი წინამდებობა გაუწიეს რუსებს და მერე გახსოვთ თქვენ, რომ რუსებმა აფხაზებს დაიმყრო და მიანიჭა არასანდო ერის
თქვა ტიტული სტატუსი თუ შეიძლება ასე თქვა, რომელიც მე 20 საუკუნის დასაწყისში მოიხსნა ხოლმე. მე იმის თქვა მინდა, რომ აფხაზეთი ამ განწყობის არის და რუსეთმაც ეს ვერ გაითვალისწინა, არ გაითვალისწინა, რომ რუსები ვერ შეძლებენ იმის მიღწევას, რაც მათ ჰქონდა ჩაფიქრებული. რა გზებიდან თქვა არ ეცადნენ ისინი, ბატონო გია საუბრობდა ამას კანონებით, საგანმანათლებლო აქტებით, მაგრამ როცა მივხვდა, რომ თავრობა პრაქტიკულად უძლურია და ამან დაგვანახა არძიმბას ხელისუფლებამ, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ყოფილიყო ის აფხაზეთი, რომელსაც თვითონ ოცნებობენ, მაგრამ იმაც ვერ მიიყვანა საკეთი ბოლომდე, შუა გზაზე თუ შეიძლებაზე დატოვა ხელშეკრულებები, მოაწერა იგივე ბიჭვინთის ქონებაზე, მაგრამ არენდისმით და არ დაკმაყოფილდა რუსეთი, მანამ სანამ არ გადახედეს ამ ხელშეკრულებას. ვერც ხაჯიმბამ შეძლო, რომ უბრალოდ ვერც ბაგაფშმა შეძლო ეს, რომელიც შეცვალა არძიმბამ და ბაგაფშიც აიქვა კიდევაც უცნაურ სიტუაციაში გარდაიცვალა, თუმცა ქართულ მხარესაც აბრალებენ არძიმბას გარდაცვალება, თვითონ ჩვენ მხარე მოწამლა ის ასე თქვა რაღაც ერთ-ერთი მოლაპარაკებები, ნუ სულელი რა თქმა უნდა მორიგი. ვერც ხაჯიმბა ყველაზე ერთგული იყო კრემლისადმი, მაგრამ ვერც იმა შეძლო და ისიც იძულებით წესით გადადგა, თუ შეიძლება ასე თქვა. ვერც ანქვაბა შეძლო. და აფხა რუსული მხარე წავიდა სხვა გზით. ყველა შემთხვევაში მანამდე წინამდებობას უწევდა ეგრეთ წოდებული პარლამენტი, სახალხო კრება. გახსოვთ თქვენ, სახალხო კრება იყო საბოლოო ჯამში ის ინსტიტუცია, რომელიც ხელშეკრულებას ვთქვათ რატიფიცირებას ახდენდა, ძალაში შედიოდა და ამის შემდეგ კანონით თუ შეთანხმება და აღშენდა. ამიტომ მათ ბოლო არჩევნებში შეძლეს, რომ სახალხო კრებაში აფხაზეთის პარლამენტში შეყვანილიყო მათთვის მისაღები პიროვნებები და კიდევაც შედეგმა გამოიღო. გახსოვთ თქვენ დრანდის აეროპორტის მშენებლობის დროს, მიუხედავად რამდენობის ამოსახლების, პარლამენტმა დაუჭირა მხარი. ეგრევე იყო მეორე კანონი ახლა ბიჭვინთასთან დაკავშირებით, რაც მათ მიიღეს დილის 6-ზე შეკრიბეს ეს პარლამენტი და მეაბის გადაწყვეტება. ეს იყო ახლაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ხალხმა გამოიტანა აქ ვერდიტი და ხალხი დადგა პარლამენტის ხარეზე და პარლამენტის წევრებმა ვერ გაბედეს და თქვენ იცით ინფორმაციიდან, ერთ-ერთი პარლამენტის წევრი ცემეს კიდევაც ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღწია და ამას მოყვა დაპატიმრება რამოდენიმე პიროვნების და რომელიც მე განთავისუფლდა. ესე იგი, საკმაოდ რთული ვითარება აფხაზეთში. მე დღევანდელი სიტუაციიდან ვიცი, ალბათ თქვენც იცით, საინფორმაციო წყაროები შეეც ღიად მოსებული ინფორმაცია, რომ პრაქტიკულად ითქვა კიდევაც ბატონმა გიამ თქვა, აფხაზეთში არ არის ანტირუსული განწყობა თავის უმრავლესობაში. ყოველ შემთხვევაში ის, ვინც დღეს ოპოზიციაში მოიაზრება, ისინი ხმამაღლა ამბობენ, რომ ჩვენ არა ვართ ანტირუსული და თვითონ ბჟანია კი ამბობს პირიქით, ეს ხალხიო, ეს ეგრეთ წოდებული ოპოზიცია ანტირუსული განწყობით არის და იმიტომ არ აწერენ, არ აკეთებენ ამას რატიფიცირებას, მაგრამ ეს ოპოზიციის ლიდერები იგივე არძიმბა, რომელიც გამოკვეთილი ლიდერია, იმერი კანტანია, რომელიც მამა იყო პარლამენტის თავმჯდომარის ჩვენ დროს, ხალხსაც გია იმის შვილია, ესა ტყვარჩელელი. აქ არის ცოტა პიროვნული მომენტები აქ. აქ პატარა რესპუბლიკა და პატარა რესპუბლიკაში ბოლო პერიოდში გამოიკვეთა რამოდენიმე კლანი. კლანური სისტემა ყოველთვის არსებობდა აფხაზეთში სხვადასხვა გვარების და სხვა მეშვეობით და ეხლა გამოიკვეთენ პოლიტიკური ლიდერები ამბიციურები. ზოგი მოსკოვში მუშაობს, ზოგმა უცხოეთში დაამთავრა რაღაც სასწავლებელი. ზოგიერთი იქ მოიხარშა ამ სიტუაციაში და მთავარი თეზა, რომელიც ამ კლანურ პოლიტიკურ თქვა ჯგუფებს აქვს, ეს არის ნარატივი ანტიქართული. აი ის ამბობდა, ის თუ მოვიღეთ ეს კანონი, ქართველები მოვლენ აქ და სხვა დაგვეუფლებიან.
თორე და ინვესტიციების გარეშე როგორცეცი საზოგადოება ვერ განვითარდება. აი ესეთი პატარა ქვეყანა კი არის, ქვეყანა კი და ესეთი რეგიონი როგორც აფხაზეთია. საქართველოში ინვესტიციები რო გაჩერდეს, ჩვენც ვერ განვითარდებით. ამერიკა რო არის, იქაც ინვესტიციები, ინვესტიციების გარეშე ეკონომიკა და საერთო საზოგადოება გვდება. და აფხაზებს ეს არავის გა. ჩვენთვის ეს კარგია, რომ არც მიწაიყიდება, არც თქვათ სხვა ვინმე საძლევენ და ჩვენთან რუსები პოლიტიკოსები კი არა ექსპერტები წერენ გარდა ზატულინისა, გარდა ზატულინი იძახის რომ არა ჩვენ იმდენი რაღაცა მივეცით, უნდა დაგვიმორჩილონ და დაგვიბრუნონ ის რაც ჩვენ მათ მივეცით. ესე იგი როგორც თქვი რა სათაგბეში მხოლოდ არის ეს ხო უფასო, ასე იძახის ზატულინი. არაერთ შემთხვევაში ჩვენ იმდენი რაღაცა გავუკეთეთ აფხაზებს, რომ ისინი ვალდებული არიან და მოყავს მაგალითად ჩვენ ორმაგი მოქალაქეობა მივეცით, ასაც უნდა იმას აკეთებენ ჩვენთან, ჩვენ არ გაგვიგულება არც ვიყიდოთ ატარენდით ავიღოთ. მეორე საკითხია ის საკითხი, რომელიც მათ შეძლეს გაიტანონ ეს საკითხი, რომელიც ეხება საარბიტრაჟო სასამართლოებს, რომელიცაც აქ უფლება ყველა სარჩელი, რომელიც ეკონომიკურ საკითხს ეხება, გადაწყვიტონ რუსეთის სასარგებლოს, უბრალოდ რუსეთში მოხდეს ამის სასამართლოებში და პრაქტიკულად მესამე ეგრეთ წოდებული ხელისუფლებაც ნიველირებულია და მას უკვე ძალა განახევრებულია. ეს ორი პირობა, რომელიც შეასრულა აფხაზეთის ხელისუფლებამ ფშანიას თავადობით შესრულებულია და მესამე იყო ეს, რომელიც ამ მთლიანობაში არის, ეს ორი როგორც გითხარით, პასპორტები და უფრო სწორედ ეს საარბიტრაჟო სასამართლო და ხდებოდა ეს მესამე, რასაც ჰქვია ახლა ინვესტიციები. აპარტეიდი შესახებ, აპარტამენტების შესახებ კანონპროექტი ჩავარდა, მაგრამ მეორე გზით უნდოდათ ამ ინვესტიციების შესახებ ხელშეკრულებაში გაწერილია და ეს გაწერილებით უარესია ვიდრე ის კანონი აპარტამენტების შესახებ, იმიტომ რომ ის არის აბსოლუტურად ნიველირებული აფხაზეთის საზოგადოება, აფხაზეთის ბიზნესი, აფხაზეთის ხვალინდელი დღე და რუსეთს მთლიანად, რუსეთის ინვესტორს შეუძლია 20 წლის განმავლობაში პრაქტიკულად უფასოდ ყოველგვარი დივიდენდ, ყოველგვარი თქვათ გადასახადების გარეშე იარსებოს, განვითარდეს, გადასცეს შვილიდან მამას, მამამ შვილიდან შვილიშვილს და ასე შემდეგ. და ამ პირობებში თვითონ აფხაზები, რუსები ამბობენ, თუ ეს მესამე კანონპროექტი ან სამი პაკეტში ეს შეთანხმება არ იქნა რატიფიცირებული, ის 17 თუ მილიონ 700 დოლარს, რომელიც საჭიროა ყოველთვიურად მათი საბიუჯეტო ორგანიზაციების და არ მარტო საბიუჯეტო ორგანიზაციებში მომუშავე დასახლებული პირებისათვის, არ მთლიანობაში ეს შეჩერებულია და არ მიიღებენ ამას. ერთი თვე და ორი თვე აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ ბიუჯეტს შეუძლია ეს მოითმინოს, მაგრამ წარმოიდგინეთ თქვენ 12 მილიარდიან ბიუჯეტში 5 მილიარდი არის რუსეთის და 7 მილიარდში რამდენი რამ უნდა დააღმავლებული. აი ესეთი სიტუაცია. ახლა მე წინასწარ დავაცხრებ მოვლენას, რა შეიძლება მოყვეს. ბჟანია განაცხადა, შეკრება ეს თავისი მთავრობის წევრები იმაში თავის სამფლობელოში ტამიში და განაცხადა, რომ მე მზათა ვარ გადავდგე და ხელისუფლება გადაბარდება მხოლოდ ხალხის ნების თანხლებით და არა ძალადობით. მაგრამ მისი მთავრობის წევრები, როგორც მოსალოდნელი იყო, უარზე არიან და ამ შემთხვევაში პრაქტიკულად ის მოლაპარაკები, რომელიც იწარმოება, ახლა გუშინ თუ დღეს იყო უკვე შეხვედრა სახალხო კრების ხელმძღვანელობისა თავმჯდომარის ნუგზარაშვილის შვილის ხელმძღვანელობით, თავმჯდომარის ხელმძღვანელობით და ჯინჯელია ყოფილი თავმჯდომარე საზოგადოებრივი პალატის ხელმძღვანელია, მაგრამ პრაქტიკულად შეთანხმებამდე ვერ მივიდნენ. პოზიცია ითხოვს მთლიანად გადადგენ ბჟანია, ძალოვანი სტრუქტურები, გადადგენ მთავრობის ყველა წევრი და მოხდეს ისეთი ხალხის, ისეთი პიროვნების დანიშნა მოვალეობის შემსრულებლად, რომლის თქვათ ისეთ მიუკერძოლობაში არავის შეეპარება ეჭვიდა, რომელიც მოამზადებს ნიადაგს მომავალი არჩევნებისათვის. აი ეს მდგომარეობა დღეს. თუმცა თქვით და ითქვა რა ხო, ვინც არ მოვა, ყველა მოსკოვის იქნება.
არასებობს იქ სხვა ვინმე ანტირუსული მოვიდეს. Თუმცა ისიც მინდა ვთქვა, ისო რომ არის საზოგადოებაში ჯერ კიდე არამკვეთრად, მაგრამ არსებული ძალა, თუ შეიძლება ასე დავარქვა და რომელსაც აქ გათავისებული რა მოხდება ამას. რუსეთის ამ პოლიტიკას აფხაზებისათვის და აფხაზეთისათვის და სამწუხაროდ ისინი ამას ხმამაღლა ვერ ლაპარაკობენ, მაგრამ მათ უნდა გაუგოთ და არავითარი სხვა აქ ზედმეტი როგორც თქვენ მოქმედებები თბილისის მხრიდან მითუმეტეს პოლიტიკური არ უნდა შემისაძლოთ ახლა ჩემი გადასაწყვეტი არ არის მაგრამ სწორად იქცევა საქართველოს ხელისუფლება როცა პრაქტიკულად ამას პოლიტიკურ შეფასებებს არ ადგენს ვიდრე რომ ეს უნდა მოიხარჩოს თავის ქვაბში უნდა დაღვინდეს თუ შეიძლება ასე თქვას და თვითონ აფხაზური საზოგადოება მივიდეს იმ დასკვნამდე თუ როდემდე შეიძლება ასეთი ცხოვრება ყველა შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ Moscow's ფშანიაზე უფრო დამჯერი თუ შეიძლება ასე თქვა და ნების გამტარებელი კრემლისა არ ეყოლება. იმდა აი ეს მოვლენები ალბათ გარკვეული გაკვეთილი თუ შეიძლება ითქვას, უდა გახსნას კრემლისათვის რომ ვინც არ უნდა მოვიდეს იმ ძირითადი ნების წინაამდე, რომელიც აფხაზებს გაკვეთებული ცუდა სიტყვა, მაგრამ ესენი უნდა გავუგოთ ახლა. შეიძლება ზოგადად ინვესტორებისათვის, ეკონომიკისათვის და არსებული საბაზო ეკონომიკის პრინციპებიდან არასწორი გადაწყვეტილება საზოგადოების უნდა მას უნდა გავუგო. ეს არის იდენტიფიცირების დაკარგვა, მიწის დაკარგვა. ეს არის დაკარგვა, ასე მეობის, ეს ნიშნავს იმას ყველაფერს დაკარგვა, რასაც აფხაზები ამდენი ხანი ინახავდნენ. ვისთვის ინახავდნენ, გამოდგება რომ ინახავდნენ იმათვის, ვისაც ეს პრაქტიკულად მაინც და მაინც არ აწუხებს, რასაც აფხაზური იდენტობა ქვია.